საღამომშვიდობის პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო ეთერშია სტუდია ნომერი 8, რომელსაც გაუძღვებით თქვენი მონამორჩილი თორნიკე კივილაძე და ბატონი გოჩა თევდორაძე. მაყურებელს შევახსენებ, რომ შეუძლია დაგვირეკონ, დაგვისვან კითხვები მათთვის საინტერესო საკითხებზე, ასევე გამოხატონ საკუთარი პოზიციები. შეგახსენებთ სტუდიის ნომერს 557 88 55 88. ვიმეორებ 557 88 55 88. ბატონო გოჩა, პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან. ახლოვდება თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც უნდა ჩატარდეს ამ წლის 4 ოქტომბერს. როგორ ემზადება პატრიოტთა ალიანსი წინასაარჩევნოდ? მოგესალმებით თორნიკე, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, რადიომსმენელს. საარჩევნო კამპანია უკვე კარგი ხანია დაწყებულია. პატრიოტთა ალიანსმაც რადგან განაცხადი გავაკეთეთ, რომ ვიღებთ მონაწილეობას ამ არჩევნებში, შესაბამისად დავიწყეთ საარჩევნო კამპანიაც, დავიწყეთ მოსახლეობასთან შეხვედრები, პარტიული სიების ფორმირება. ეს პროცესი მიმდინარეობს ეხლაც 4 სექტემბრამდეა ვადა, რომ წარდგენილი იქნას სიები და ჩვენი საარჩევნო შტაბი მუშაობს ძირითადად ამ საარჩევნო სიების ფორმირების საკითხებზე. ყოველდღიურად რაღაც ისეთ წინააღმდეგობებს ვაწყდებით. ახლა ქართულ ოცნებას ადრე მოთხოვნილი ქონდა ნარკოლოგიური ცნობა და მთელი აი ამდენი მონაწილე არჩევნებში ბევრი სუბიექტი მონაწილეობს ხო ზოგადად საერთოდ და მით უმეტეს თვითმმართველობის არჩევნებში პარტიული სია 64 წარდგება და ამ პარტიულ სიაში გარდა ამისა მაჟორიტარული კანდიდატები და სხვადასხვა და ძალიან ბევრი წარმომადგენელია, ბევრი ადამიანია დაკავებული და ადრე იყო აუცილებელი ნარკოლოგიური ცნობაც წინასწარ. შემდეგ როგორღაც მივიდა ხელისუფლება იმ ზომამდე, რომ ეს ცნობები წინასწარ არ არის საჭირო და ვინც ბარიერს გადალახავს და ვისაც პარტიული სიით თუ მაჟორიტარულ კანდიდატად შესვლა უწევს ამა თუ იმ თვითმმართველობის ორგანოში, მან უნდა წარადგინოს ასეთ ცნობა, მაგრამ მიუხედავად ამისა კიდე არის დარჩენილი უფლების დათმობის ცნობა, რომელიც ფასიანია კიდე პარტიებს ისედაც ტვირთად აწევს. შევეხმიანეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ვუთხარით, რომ ეს ცნობებიც უფლების დათმობის შესახებ ცნობაც წარდგენილი ყოფილიყო და მოთხოვნილი მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც გადალახავდა ბარიერს, რომელი პოლიტიკური ძალაც და რომელ ადამიანებსაც უწევდათ საკრებულოში ყოფილიყვნენ წარდგენილი როგორც ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის მერი, საკრებულოს წევრი თუ მაჟორიტარული კანდიდატი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ქართული ოცნება ისევ თავის აზრია, მაინც აი ამ პარტიებს ისედაც ფინანსები მოუსპოეს და ფინანსური ტვირთი ზედმეტი უნდა დააკისროს და გარდა ამისა აკეთებს იმას, რომ როცა წარადგენ იუსტიციის სამინისტროს რგოლი იძლევა ამ ცნობას, სამდღიანი ვადა აქვს ცნობის მოცემისთვის, 3 სამუშაო დღე და ეხლა რო გადავხედოთ აი ზეგ 28 29 შემდეგ დასვენებად გამოაცხადა 30 31 დასვენების დღეებია ყველა ამ დღეებში ცნობა არ გაიცემა იმ კვირაში კიდე უკვე ხუთშაბათს ფაქტობრივად პარტიული სია უნდა იყოს წარდგენილი რაღაც ხელოვნურ ისეთ პრობლემებს ქმნის რომ პარტიებმა ვერ მოახერხონ სრულფასოვნად მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში, სხვადასხვა ბერკეტებს ამისათვის იყენებს, რატომ ჭირდება, რისთვის ჭირდება, ახლა ნებისმიერი გონიერი ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ რაც შეიძლება კონკურენტუნარიანი, რაც შეიძლება წარმომადგენლობით იყოს ეს არჩევნები, ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ მიიღოს მონაწილეობა, ბევრი კანდიდატი იყოს წარდგენილი და რაღაც შეჯიბრებითობა, რაღაც მეტოქეობა ამაში არსებობდეს და ჯანსაკონკურენციის რაღაც ელემენტები მაინც შემოიტანეთ, თუ გინდა რომ ეს არჩევნები ვინმე მცნოს და რაღაც ფორმით წაგადგეს დადებითად. თორემ ყველამ ვიცით ახლა რომ ამ არჩევნების რა დონეზეც არ უნდა ჩატარდეს ეს.
უკვე რო წინასწარ რომ ვიცით რომ არათანაბარ ველზე ტარდება არანორმალური კანონმდებლობით, სადაც ქართული ოცნება წარმოდგენილია საარჩევნო კომისიებში, სრულად უზურპირებული აქვს საარჩევნო კომისიები, უმრავლესობით კი არ არის წარმოდგენილი, ფაქტობრივად 90% ყავს წევრების თვითონ დანიშნული ნებისმიერი დონის საარჩევნო კომისიაში და ესე იგი ხმის დათვლის თუ არჩევნების წარმართვის პროცესს ახორციელებს ესეთ ჭარბი ძალაუფლებით და ამ არჩევნებზე როგორც სამართლიანზე უკვე საუბარი ვერ იქნება. თუნდაც ამის გამო. იმის შემდეგ კიდე დამატებით რაღაც წინაღობებს, რომ გინდა რომ ყველასთვის ხილული გახდეს, რომ ამ არჩევნებშიც რაღაც ისე სხვაგვარად დომინანტად წარმოჩნდები, სხვისი დაჩაგვრის ხარჯზე. ისიც საკვარისია, რომ აი ჩვენ ახლა საინფორმაციო გადაცემის რაღაც ნაწილი მოვისმინეთ, მცირე ამონარიდი და ჩვენი პარტიის თავმჯდომარე დავით თარხანმოურავი საუბრობდა იმაზე, რომ პარტიას სარეკლამო დრო არ აქვს ქართულ ოცნებას, ვისაც უნდა იმას აძლევს უფასო სარეკლამო დროს. ახლა ვხედავთ ყველგან რომ ეს სხვადასხვა ტელევიზიებში გადის სარეკლამო რგოლები, უფასო სარეკლამო რგოლები, მხოლოდ ქართული ოცნების და გადის გირჩის. კანონში ჩაწერა რომ 3%-ს რომელი პარტიაც გადალახავს, მას ეკუთვნის აი საპარლამენტო არჩევნების დროს ვინც გადალახავდა, მას ეკუთვნის სარეკლამო დრო. რაზე საუბრობდა ახლა ბატონი დავით თარხანმოურავი? საუბრობდა იმაზე, რომ თუ გავხსნით ცესკოს საიტს, ვნახავთ იქ პარტიებმა რა შედეგები აჩვენეს საპარლამენტო არჩევნების დროს და მივალთ აი გირჩი რა შედეგით იყო წარმოდგენილი, ეს არის 2.99%, ესე იგი არა 3%. აი ესეთ არის წარმოდგენილი, მაგრამ ქართულ ოცნებას მოუნდა გაუჩნდა სურვილი, რომ გირჩს, რადგან მის შექმნილია, კონდეს უფასო სარეკლამო დრო და ამიტომ მისთვის ეს უფასო სარეკლამო დრო მისაღებია. სხვა პოლიტიკური ძალებისათვის არ არის. არ არის ეს ნორმალური დამოკიდებულება ზოგადად. არ არის ეს თავისუფალი საარჩევნო ველი, რომელსაც ითხოვს საზოგადოება უკვე დიდი ხანია. და ტყუილა ახლა ისაუბრებენ ალბათ აი ამას გთხოვს ჩვენ ევროპა, ის ძირმომპალი ევროპა და ეს არ უნდა გავაკეთოთ და მოსახლეობის რაღაც ნაწილიც დაეთანხმება, აი ხედავთ ევროპა თუ ითხოვს იმას რომ სამართლიანი საარჩევნო გარემო იყოს და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ტარდებოდეს, ეს ჩვენ არ გვინდა. მაშინ როგორმე უნდა დავდგეთ მის საწინააღმდეგოდ ისე როგორც ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე და გამაკვირვა ხელისუფლებამ რამოდენიმე დღის წინ ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, როცა მოვისმინე რომ თურმე ჩვენ ახლა თავისუფალი მიმოსვლა ევროპასთან თუ არ გვექნება, ესე იგი ვიზა ლიბერალიზაციას თუ შეგვიწყვეტენ და ეს თავისუფალი მიმოსვლა არ გვექნება, ეს უკეთესი ყოფილა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის სუვერენიტეტისათვის ზოგადად და თავისუფლებისათვის. ასეთ საოცარი გამონათქვამი და შემდეგ ქართული ოცნების მხარდამჭერების გარკვეული ნაწილიც ამაზრებს იზიარებს, რომ ეს ასია. არ არის ეს ასე ახლა და ნორმალური არ არის გქონდეს ეს უვიზო მიმოსვლა და თუ თვლით მაინც რომ გვაქვს და რომ დავდივართ თქვათ თავისუფლად ევროპაში ეს ჩვენს დამოუკიდებლობას ზიანს აყენებს, გქონდეს უფლება ვისაც აუცილებლად დაჭირდება იმანიაროს და გქონდეს ეს უფლება და ნუ გამოვიყენებთ თუ გინდათ, თუ მაინც ესე თვლით, მაგრამ არ არის ეს ნორმალური. ნუ ამ არჩევნებისთვის ახლა ჩვენ როგორც გითხარით, ძირითადად ამითა ვართ დაკავებული, რომ პარტიული სიების ფორმირება გავაკეთოთ, რასაც ვახერხებთ გავშალეთ მოსახლეობასთან შეხვედრები, ეს გრაფიკი განრიგი შევადგინეთ, სადაც ახერხებენ პარტიის ლიდერები მიდიან იქაც შეხვედრებზე. ძირითადად ამ საკითხებით დაკავებული ადგილზე ჩვენი იზურგოლები, რომლებიც წარმოდგენილი იქნებიან პარტიულ სიებში, მოსახლეობას ექნება საშუალება იმისა, რომ ჩვენ ადგილზე ჩასვლით, წარუდგინოთ ჩვენი პროგრამები, ის დაპირება, რასაც უკეთებთ სხვადასხვა მუნიციპალიტეტს, ჩვენს საარჩევნო პროგრამაში არის ისეთი საკითხები, რომელიც გლობალურად მთელ ქვეყანას ეხება და ისეთი თემებიც, რომელიც ერთიანად საშური და მნიშვნელოვანია სხვადასხვა მუნიციპალიტეტებისათვის და გარდა ამისა არის ცალკეული მუნიციპალიტეტისთვის გამოკვეთილი პრობლემა, რომ არის შეიძლება სხვა მუნიციპალიტეტში ისეთი პრობლემა არ დგებოდეს, მაგრამ აი კონკრეტული მუნიციპალიტეტების დონეზე რა პრობლემებიც არის, აი ამ პრობლემებს
ეხება ძირითადად, მაგრამ ზოგად საკითხები რაც არის ისეთი სიღარიბის დაძლევის თემა, რომელზეც ჩვენ ახლა კი არა უკვე წლებია ვსაუბრობთ და ვფიქრობთ, რომ ეფექტური პროგრამა გვაქვს ამისათვის, რაც გამოხატულია იმაში, რომ ჩვენი მიზანი არის და ხელისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, ოჯახებს ვაჩუქოთ წვრილი ბიზნესი, მივცეთ სამუშაო დანადგარები, ხშირად გვითქვამს მაგალითებიც მოგვიყვანია ამის შესახებ, რომ აი ლურსმნის წარმოება ვთქვათ, საქართველოში არ არის საერთოდ. აი ხელსახოცის ქაღალდის ველი იქნება მშრალი, ეს საერთოდ არის წარმოება ეს და ყველაფერი შემოდის სხვა ქვეყნებიდან. ეს წარმოებები, ამდაგვარი წარმოებები შეიძლება უცხოური პროდუქციის ჩანაცვლება ჩანაცვლებაც მოხდება უცხოური პროდუქციის გარდა ამისა, ერთ დანადგარს შეუძლია, რომ ერთი ოჯახი ემსახურებოდეს, ან თუ გაშლის ამ მუშაობას, რამოდენიმე ოჯახი ჩართოს ამ პროცესში, ამიტომ ჩვენ ოჯახებს თვითონ ასეთი დანადგარი, რომელიც ლურსმნის წარმოების იქნება სველი, თუ მშრალი ხელსახოცის წარმოების იქნება და სხვადასხვა კიდე ძალზედ ბევრია. აი ესეთი დანადგარი შეუძინოთ გარკვეულ ოჯახებს, ვინც ამის სურვილს გამოთქვამს და ვისაც მართლა შეეძლება, რომ აი ამ დანადგარებთან შეძლოს მუშაობა, გარდა ამისა გამოუყოთ შესაბამისი ფართი და როგორი წარმოება ეს ვასწავლოთ ეს ყველაფერი და მივცეთ ამ წარმოების საშუალება. ეს ოჯახი უკვე სიღარიბეს თავს დააღწევს და არა მარტო თვითონ დააღწევს თავს სიღარიბეს. რამოდენიმე ოჯახი შეუძლია დაასაქმოს, ვინც სიღარიბეს თავს დააღწევს კიდე. და აი ამით ჩვენს ზოგადად შეგვიძლია უკვე დაახლოებით 10-20,000 ასეთი დანადგარი თუ იქნება და ასეთ წვრილი ბიზნესი გადაცემული ოჯახებისათვის, ის კიდე 2-3 ოჯახს დაასაქმებს, შეიძლება რომ 60,000 და 70,000 ოჯახი ერთ წლის მანძილზე უკვე საქმდებოდეს და ეს ოჯახში ერთი წარმომადგენელი ხო არ არის, ოჯახი 2-3-4 სულისგან შედგება და ფაქტობრივად შეიძლება 250,000 კაცი იყოს უკვე დასაქმებული და თავი დააღწიოს იმ სიღარიბეს, რომელშიც დღეს იმყოფება ამ ხელისუფლების ესეთი უნიათოქმედებების გამო. და ეს ერთ წელზე გათვლილი პროგრამა არ არის და ჩვენ რამოდენიმე წელიწადში შეიძლება ქვეყანამ საერთოდ დააღწიოს სიღარიბეს თავი. ამაზე ვსაუბრობდით, ხელისუფლებამ ეს ჯერჯერობით ყურადღება არ იღო, თუ ჩვენ საქართველოს მოსახლეობა ჩვენი ამომრჩეველი ნდობას გამოგვიცხადებს და შემდეგ ეს ნდობა ხელისუფლებისგან არ იქნება საარჩევნო ყუთებში და საარჩევნო ოქმებში დაკარგული და პოვებს შესაბამის ასახვას, გვექნება საშუალება, რომ ადგილობრივ დონეზე დავძრათ ეს საკითხები და შემდეგ უკვე ალბათ საპარლამენტო არჩევნებიც მალე იქნება, როგორც ხელისუფლება გვეუბნება ახლა 2028 წელს ესე არ იქნება, იმიტომ რომ ვერ იარსებებს დიდხანს ხელისუფლება და ვერც ქვეყანა ისეთ იზოლაციაში, როგორშიც ჩვენ ვართ ახლა ევროკავშირის არც ერთ ქვეყანა არ გვესაუბრება, ამერიკა ჩვენ არ გვესაუბრება, იგივე განწყობები არის დიდ ბრიტანეთში, კანადაში თუ სხვაგან და ესე არსებობა ვერ იქნება. თავისთავად ცხადია, ხელისუფლებას მოუწევს იმ დათმობებზე წასვლა, რომ ახალი არჩევნები ჩაატაროს და შედარებით უფრო სამართლიანი და თავისუფალ გარემოში ჩაატაროს არჩევნები. ეს კი საფუძველი იქნება უკვე, რომ ქართული ოცნება ერთპიროვნულად ქვეყნის მმართველობაში არ იყოს და ჩვენც მოგვეცემა საშუალება იმისა, რომ ქვეყნის მართვაში მონაწილეობდეთ ოფიციალურად საკანონმდებლო დონეზეც და იქ უკვე უფრო არსებითად ამ საკითხებს შევძლევთ, რომ სიღარიბის დაძლევის პროგრამა იქნება, ეს ჯანდაცვის პროგრამა, განათლების სისტემასთან დაკავშირებული ზოგადად ეკონომიკის გაჯანსაღება, საგარეო კუთხით სხვა ვექტორების გამონკვეთა, აი ეს ყველაფერი ერთად შევძლოთ და ქვეყანას უკეთესი ხვალინდელი დღე მივცეთ და ამ ქვეყნის მოსახლეობას, რაც მთავარია უფრო თავისუფალი, უფრო დემოკრატიული გარემო და უფრო მეტი შესაძლებლობების გარემო შევქმნათ ქვეყანაში, ვიდრე დღეს არის. დღეს ხომ ჩვენ ახლა მართლაც რაღაც ესე ფეოდალები ჩამოყალიბდნენ, რომელთათვის ყველაფერი ხელმისაწვდომია და დანარჩენი მოსახლეობა თუ მსახურად იქცევა ამ ადამიანების, თორე წინააღმდეგი შემთხვევაში არც არაფერია ხელმისაწვდომი და რაც მიღწეული მიჯნა აქვს ამ ქვეყანას, იმასაც კარგავს იმის გამო. ეს ჩვენი ხელისუფლება, რომ როგორმე თავისი თავი შეინარჩუნოს მმართველობაში და ძალაუფლებაში იყოს. აი ყოველდღიურად ახლა ალბათ ჩვენი მაყურებელი და მსმენელი თუ თვალს გადაავლებს სატელევიზიო სივრცეს,
რა გვესმის საინფორმაციო გამოშვებებიდან, აი ბოლო რამოდენიმე დღე მაინც განსაკუთრებით ერთადერთი ის, რომ თურმე ხელისუფლებას რევოლუციას უწყობენ და უნდა დავირაზმოთ, რომ რევოლუცია არ მოუწყონ, ესე იგი რაზეა საუბარი? ქართული ოცნება არავინ არ გაუშვას ხელისუფლებიდან როგორმე. აი ეს ამას უნდა ვეცადოთ, რომ სულ მარადიულად ქართული ოცნება იყოს ხელისუფლებაში, გამდიდრდეს თვითონ თავისი ოჯახებით, თავისი ახლობლებით, დანარჩენი მთელი საქართველო როგორც არის გაღარიბებული, ისე გაღარიბდეს და ახლა რომ გვეუბნებიან, რომ არა ვართ გაღარიბებული და სიღარიბე დავძლიო, პინციპ წამს ბოლო ვაკვირვებს, როგორც 700,000 სიღარიბის ზღვარსქვევით მყოფი ადამიანი გვყავს თურმე, რომელი 700,000-ით სოციალურ შემწეობას იღებს. დალხინებულ კაცს სოციალურ შემწეობას არავინ არ აძლევს, ხო? და მდიდარს და ამას ჩვენ არ ვამბობთ და ჩასაფრებით არ ვამბობთ. ამბობს თავად ხელისუფლების სტატისტიკის სამსახური, რომელმაც ეს დათვალა და გითხრა, რომ 696,000 ადამიანზე მეტი არის, ვინც შემწეობას იღებს იმის გამო, რომ სიღარიბის ზღვარს ქვემოთ არის. და ისიც მან გითხრა, რომ 1,260,000-ზე მეტი ადამიანი თვლის თავს ამ ქვეყანაში ღარიბად და თვლის, რომ მას სოციალური შემწეობა უნდა ჰქონდეს და რომ ის ძალზედ ღარიბია და 1,260,000 ადამიანი ფაქტობრივად ჩვენ ქვეყნის მოსახლეობის ნახევარია და დანარჩენი კიდე ესე საშოვარზე არის გასული ქვეყნიდან და ემიგრანტებად არიან ისე რომ ამოჯება აქ დატოვებულ ოჯახებს შვილებს, დედებს, მამებს, ძეებს, ძმებს რაღაცნაირად გაწვდნენ და რაღაც პირობები ისეთი შეუქმნან, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ არსებობა, შეძლონ ელემენტარულად განათლების მიღება, ნორმალური საყოფაცხოვრებო პირობების შექმნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ვიცი, ამიტომ დღეს ახლა მე მინდა ჩვენს მოსახლეობას უთხრა, ეს არის თვითმმართველობის არჩევნები, ხო? თვითმმართველობის არჩევნები არ იწვევს იმას, რაღაც საგარეო კურსი შეიცვალოს, ვინმე ხელისუფლებიდან გადააბრუნონ, გადმოაბრუნონ როგორც ქვეყანას, აი როდესაც ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლები აშინებენ ჩვენ მოსახლეობას. ნუ აქვს ჩიში იმისა, რომ რამე საოცრება მოხდება. თქვენ ახლა ხედავთ, რომ საარჩევნო სიებში სხვადასხვა პოლიტიკური ძალების, არა მარტო ქართული ოცნების, სხვა ოპოზიციური პოლიტიკური ძალების საარჩევნო სიებში იქნებიან ისევ თქვენი მეზობლები, თქვენი ახლობლები, ვისაც თქვენ წლებია უკვე იცნობთ და მას მაინც ამჩნევთ ალბათ, რომ პატრიოტთა ალიანსი თუ თქვენი მეზობელია ვინმე წარმოდგენილი, რომელსაც ბავშვობიდან იცნობთ და იცით, რომ ეს ნორმალური ადამიანია, მიხვდებით ალბათ იმას, რომ მისი საკრებულოს წევრად არჩევა, მაჟორიტარად არჩევა თუ მერად არჩევა, ქვეყნის გადაქცევა და გადაბრუნება არ იქნება და უკეთესობა თუ იქნება, ამით თორე ცუდი არ მოხდება. ამას მაინც უნდა ვხვდებოდეთ, რომ აი ეს შედეგები, თვითმმართველობის არჩევნების შედეგები რადიკალურად ქვეყნის კურსის შეცვლას არ იწვევს, მაგრამ თუ ოპოზიციური სპექტრი იქნება წარმომადგენლობითი უფრო თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, სხვადასხვა დონის საკრებულოში თუ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები მრავლად იქნებიან, ეს უკვე შექმნის იმის საფუძველს, როცა ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება, ოპოზიცია უფრო წარმოდგენილი იყოს იმ საპარლამენტო არჩევნების დროს და შესაბამისად საქართველოს პარლამენტშიც არ ვიღებდეთ ერთპარტიულ სისტემას, ერთ პარტიას მხოლოდ, რომელიც ახლა არის და ყველა გადაწყვეტილება, რასაც მიიღებს, თვითონ გონია, რომ ეს არის ერთადერთი ჭეშმარიტი, სამართლიანი. ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს ასე არ არის, მაგრამ ხელისუფლება როცა მარტოა ოპონენტების რეჟიმში არავინ აყავს, შემძახებელი არავინ აყავს, გამკრიტიკებელი არავინ აყავს რეალურად, ამ დროს ხელისუფლების ბოროტად გამოყენება ხდება უფრო მასშტაბურად და ამ ხელისუფლების ბოროტად გამოყენების მაგალითებს ჩვენ ვხედავთ და თავად ხელისუფლების წარმომადგენლები აღიარებენ ამას, როცა გვეუბნებიან, რომ თურმე ასობით მილიონების მოპარვის კორუფციული ფაქტები გქონია ქვეყანაში და ამას აკეთებდნენ ის ადამიანები, რომლებიც წარმოდგენილი გვყავდნენ ხელისუფლებაში ქართული ოცნების რიგებიდან, მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, სამსახურის უფროსები თუ სხვა, რომელთა გარკვეულ ნაწილზე უკვე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე და დანარჩენზე სისხლის სამართლის საქმის აღძვრით თავად აღძვრის ინიციატივით ქართული ოცნება გამოდის. ამიტომ
აი ეს კორუფცია ნაკლებად იქნება ქვეყანაში. კორუფციის გარდა უფრო მეტი იქნება ადამიანის უფლებები. ადამიანის უფლებები, რომელიც შეზღუდული ახლა ჩვენ ამარჩევნების დროს, აი ბექა რას ვაწყდებით თორნიკე, ვაწყდებით ასეთ პრობლემებს. როდესაც ადამიანებს თავაზობთ, ამან თუ იმ პარტიულ სიაში იყოს წარმოდგენილი, თქვათ, თუ საარჩევნო ადმინისტრაციებში სხვაგვარად მონაწილეობის უფლებით, დამხმარე საზოგადოებას ვხედავთ, ღმერთმა დაგვიპაროს ყველა ასე იყოს, მაგრამ დიდ ნაწილს ვხედავთ, რომელიც აქვს, აი დამკარგავს სამსახურს, ჩემი შვილი მუშაობს, ეს მუშაობს, ეწოლა იქნება, არ უნდა იყოს. ასეთი დამოკიდებულება ქვეყანაში არ უნდა იყოს, კი ბატონო. ზარია მობრძანდით პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობათ. რატო არ ჩვენ სოფლიოში ათეულში დავარ, ყველა ფილმები. ედერად ბედნიერები ვარ, ჩვენ ფილმები და სპეციალები ვარ. ბედნიერება. ფილმები ხალხურ. რაღაცნაირად მოდა გავიდო. ყველაფერი გვაქვს, ხიერი. მოგონებია პარტია, მოქცევადი, დემოკრატია სუპერსტეკა. ყველაფერი ხუთიანია. თორემ ბედნიერება. კი დაზიკავ, ბედნიერება, ევროპაში პროფილ. ამოვა. ეს არის სიმბა. კი ბატონო, კი. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ზარის ავტორი ალბათ გარკვეული ირონიით უბრალოდ დავას ხელისუფლებისადმი. მართლა ის სირცხვილია უკვე ის, რასაც ხელისუფლება გვეუბნება, რომ თურმე ათეულში ვართ ბედნიერი ქვეყნების და გაივლი ქუჩაში, ქალაქში თუ სოფელში და იშვიათად გაღიბებულ ადამიანს თუ დაინახავ და ბედნიერების ინდექსით ვართ თურმე აი წინ და ქვეყანაში ისეთი და თავისუფლება, რომ ჩვენ პარტიულ სიებზე როცა ვლაპარაკობთ, ხალხი დიდი ნაწილი პირდაპირ გვეუბნება, რომ აი გვინდა ხმას მოგცემთ, ოღონდ ნუ გამოგვაჩენთ სადმე ამისთვის სამსახურსაც დავკარგავ, სოციალურ დახმარებას დავკარგავ, ჩემი შვილი დაკარგავს ამას, ჩემი მეუღლე დაკარგავს ამას. სირცხვილია ეს ხალხო. ბოლო აი ესეთი მდგომარეობა როდემდე უნდა ავიტანოთ, როდემდე უნდა დავიყიდოთ, თუნდაც რაღაც 100 ლარისთვის ამარჩევნების დროს, კარტოფილისთვის, ხახვისთვის, თუ რა არის, ხო ვიცით, რომ ეს 100 ლარი, 200 თუ თუნდაც 1000 ლარი იყოს ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მოცემული, ორ კვირაში თუ არა ერთ თვეში მაინც დასრულდება, გათავდება და 4 წლის მანძილზე კიდე ესე უნდა იყოთ იგივე ყოფაში და უფრო მეტად ჩაფლული სიღარიბეში თუ აი ამ ავტორიტარულ მმართველობაში. კი ბატონო, ზარია მობრძანდით პირდაპირ ეთერში ხართ. საგამომშვიდობისად მიხარია რომ გიყურებთ, გაიხარეთ, გამგავდით ჯანი მოგცეთ ღმერთმა. მარტინებო, როგორ მიხარია რომ იცოდეთ ქართულ ოცნებაში თქვენი ეშინია. მოხსნათ. აბა ეს ადამიანები არიან. პატრიოტ ალიანსი, რომელიც იბრძოდა საქართველოს სიყვარულით, ნახე და გააკეთეს ამ დამკლებმა მათმამ. ნუ ბეშინიათ ხალხო, თქვენ გაგზნებთ ხმაზე. არავის არ მეშინია, კოცები დაწნაწები, თქვენ გებზებრივარ მუდამ, გაიხარეთ. დიდი მადლობა თანადგომისათვის, მხარდაჭერისთვის. ვფიქრობ, რომ დღეს მე მგონი მოსახლეობის დიდი ნაწილი ხედავს და უფრო დიდი ნაწილი უნდა ხედავდეს იმას, რომ პატრიოტული ძალები უფრო მეტად უნდა იყოს წარმოდგენილი, ეს საგრებულო იქნება თუ საქართველოს პარლამენტი და უფრო მეტი ბერკეტი უნდა მიეცეს იმისათვის, რეალურად ფაქტობრივად არა აქვს ეს ბერკეტი, უნდა მიეცეს ბერკეტი იმისა, რომ მართოს ეს ქვეყანა ადგილობრივ თუ საკანონმდებლო დონეზე აღმასრულებელი თუ საკანონმდებლო ხელისუფლებაში, თუ ჩვენ გვინდა რომ საგარეო კუთხითაც ნორმალურად გქონდეს საქმე, რეალურად იდგმებოდეს ნაბიჯები აი ჩვენთვის ყველასთვის ტკივილი რაც არის, ეს არის დაკარგული ტერიტორიები და ტერიტორიული მთლიანობის კუთხით ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ გამოამჟღავნა სურვილიც კი რომ რაღაც რეალური ნაბიჯი გადაედგა 13 წლის მანძილზე უკვე ქართული ოცნება გვყავს და ჩვენ ახლა კი არა წლების წინ ვამბობდით უკვე და რეალობა ეს რომ ყოველი დღე გვაშორებს ჩვენ ცხინვალს და სოხუმს ყოველი დღე 13 წელია უკვე ქართული ოცნება მმართველობაშია და არც ერთი პოზიტიური ნაბიჯი არ გადაუდგამს ამ კუთხით და ეს დაშორების პროცესი კი და გაუცხოების გრძელდება და გრძელდება. ზარია მობრძანდით პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ.
ერთი ვერ გამიგია მე ამ თავრობის და ამ ხელისუფლების. ვის უნდა დიელაპარაკოს ამ რამ უნდა მიაღწიოს ამ დასავლეთში, ამ აღმოსავლეთში, ამ ჩრდილოეთში. როთხენ არ გელაპარაკებათ ქართველ ადამიანს, ქართველ პარტიის წევრებს იგნორირებას უკეთებს და ეს აგიტაციას უწევს გირჩის, რომელსაც ებრძვის ვიტომ იჭერენ, ყოველდღე იჭერენ გამსაღებლეს შენობას დინას და ამ დროს ისეთ რეკლამას უკეთებს, რომ სიცხვილია, როგორ არ ცხენიათ, რომ ხნიან საზოგადოებას ხვიან, გამოყავენ ვიღაცა დაქილაებული და ვის უნდა მივწება სხვა გიჩის გარდა შვილოვანე ნაგენაცვალე სიცხვილე როგორ არ ცხენია ამდას კალათოს როგორ არ ცხენია რომ მე ყველა დავამარცხებ არ არის არ მეშინია რა გააკეთა ამ 13 წლის განმავლობაში რა გააკეთა მაგუსი ცხვილო და მთლიანად სულ მაგა რომევიდან ვითომ პატრიოტები იყვნენ სააკაშვილის გაფუჭებულ საქმეს ასე ვიზამს გამოასწორებს რა გამოასწორა ესე იგი ასეთი მეფე რო ყავდეს რომელიმე სახელმწიფოს ახალი აფრინდებიან იამახებენ გააცნობენ ტოპის დავით აღმაშენებელი ვერ გადმოუყვანია მაგ საცოდა გლახაკებს ეშინიათ ვისი ეშინიათ არაბების ეშინიათ იმ სასტუმრო რო იყიდა არაბების ეშინიათ რო იქ არ უნდა იყოს ქართველი მეფე ჯერჯერობით არ უნდა აღნიშნოთ ქართველებს ეწყინება ჩვენი პატრიოტები არიან და ძმები ჩაეხუტეთ მაგნარის ძმები ხარდეს ქრისტიანებს აღლებოთ თქვენ 300 წელი ანჯავდა მაგენი და ეხლა ზღვა ყოფილა და უიმისოთ როგორ შეიძლება თუ ერდოღანი ახლა მესხებში მესხები ჩამოსახლებას უნდა თუკი მესხები იმასაც გააკეთეს მიაღწევს და ის ჯაფი მაინც ჩაბაროს ის ველოსიპედი ვერ მოუხსნია იქიდან აცოდავენ მაგ საცოდა გლახაკებს არ ცხენიათ კაცო როგორ აცხვენიათ ამდენ რა არის რასაგას გვითამოედანია საბიზიტო ბარათი იყო სეკრეტარიატიან სახლი ხელი ცხოვრება ასე ვიცოდიდე და უყურებდი ეხლა რასაგას ის ვიღაცა დაყუდებული რაღაცა ის ვერ მოუხსნიათ მაგ საცოდა გლახაკებს რა უნდა გააკეთოს ხიძე ხო ზედმეტი ალაპარაკი ის უკვე საბიზიტო ბარათია და ჩამოდიან ტურისტები და იქ მიყავენ და სურათებს უღებენ ერთი მაინტერესებს ხელ რომ ხوات ხელისუფლებაში თუ ნერიაში თუ ადგილობრივ არჩევნებში ეს მაინც პროგრამა დასახეთ რომ ეს რაც არ გააკეთებ მაგრამ ეს გაკეთდება რა უნდა ვიცი ეშინიათ რომ ველოსიპედი მოხსნა ნიქეთა ჯართი ჩაბაროს და შოდეს დაგრემა მაგრამ თუ მდიდარია ეს ძოდადია ჯართის კეფალები იმას მიცემ ასაგებია ბატონო ვიზიარებთ თქვენს სულისკვეთებას რაც შეეხება იმ საკითხს რომ ასე ვთქვათ იგეგმება თურქი ეგრეთ წოდებული თურქი მესხების ჩამოსახლება ჯერ ერთი ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ ზვიად გამსახურდია ამბობდა რომ არანაირი ტერმინი თურქი მესხი არ არსებობს ეს არის გამონაგონი ტერმინი ასე ვთქვათ და ისინი არ არიან ეთნიკურად ქართველები და მესხები მით უმეტეს გეთანხმებით ამ პოზიციაში ასევე გეთანხმებით იმაში რომ დიდგორობა დღეს ფაქტობრივად სრულფასოვნად ვერ აღნიშნავს საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ ხელისუფლებას კონკრეტული მითითებები აქვს მიღებული თურქეთისგან, ამ სულისკვეთებაშიც გეთანხმებით და ყველაფერი იმაში, რაც განაცხადეთ. ზარია, მობრძანდით პირდაპირ ეთერში ხართ. საღამომშვიდობისა ბატონო. მოგესალმებით. ძალიან მაინტერესებს იმუსამართო კანონის შინაარსი როგორ არის ჩამოყალიბებული რომელიც უკრძალავს პატრიოტ ალიანსს უფასო რეკლამა გაუწევს თავის მხარდაჭერ ტელევიზიაში აი ძალიან მაინტერესებს როგორ შეიძლება ეს შინაარსობრივად იყოს ჩამოყალიბებული კარგად გრძანდებოდეს ამას ხელისუფლება როგორც უნდა ისე ახერხებს აი ახლა მე რო გითხრათ ალბათ სასაცილოა სატირალო არ იყოს სასამართლოს გადაწყვეტილების შინაარსი რომ გითხრათ კომისიის წევრებიც წაგვართვეს ჩვენ უკანონოდ და ხელისუფლებამ კანონში ჩაწერა ასეთი რამ თუ პატრიოტთა ალიანსიდან პარლამენტში გასული ყველა წევრი დატოვებს ამ პარტიასო და შევა სხვა პარტიაში, მაშინ პატრიოტთა ალიანსს ჩამოერთვას წევრის დანიშვნის უფლება. ვერ გაითვალისწინა ხელისუფლებამ ის, რომ პატრიოტთა ალიანსის სიის ვინჩევი და კანონი ამას ითვალისწინებს და უპარტიო კაცი შეიძლება იყოს სიაში. და ბევრია. და ჩვენ აი 3 დეპუტატი ჩვენგან შესული იყო, რომელიც უპარტიო იყო.
და ასეთი უპარტიო ადამიანები პარტიას ვერ დატოვებდნენ თავისთავად ცხადია. მაგრამ ეს ხელისუფლებამ ვერ გაითვალისწინა და რომ წაგვართვეს კომისიის წევრი და გავასაჩივრეთ ეს საკითხი, მოსამართლემ თავი რო დაეჟღია, თვითონ ასეთი რამ დაწერა. მართალიაო კანონმდებლობითო და კანონში ეს გათვალისწინებული ვერ მოხვდა კარგათო თქვენ მართალს ბრძანებთო, მაგრამ გრამატიკას ნუუყურებთ და კანონში როგორც წერია ნუუყურებთ. ჩვენ მოსამართლეები დავფიქრდით და ჩავწვდით რა უნდოდა ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებას უნდოდა თქვენთვის წაერთვია კომისიის წევრის დანიშვნის უფლება და წაგართვათ ბატონო. და ჩვენ რა ვქნათ? აი ეს დაწერა მოსამართლემ ფაქტობრივად გადაწყვეტილებაში და მე რა ბერკეტი მაქვსო. ასეთი რამ როცა სასამართლო გადაწყვეტილებაში იწერება, იმის შემდეგ ქვეყანაში სამართლიან სასამართლოზე, ან მოსამართლეზე, ან კანონში სამართლიანობაზე, რომელიც საუბარია, ამიტომაც არის, რომ არც სარეკლამო დრო გვაქვს. ეხლა ზოგადად კონსტიტუციაში უწერიათ, რომ თავად ჩაწერეს, ხო? პარტიების განვითარებას ხელისუფლება უნდა უწყობდეს ხელს. დღეს გამოდიან ტელევიზიით და ტრაბახობს ქართული ოცნება იმით, რომ მოусპე ოპოზიცია და ოპოზიციური პარტიები გავანადგურებო. ხლა ვინც უნდა გაენადგურებია, ის არ გაანადგურა. ნაციონალურ მოძრაობაზე იყო საუბარი თავიდანვე ჩვენ ქვეყნის მოსახლეობას სამართლიანობის აღდგენას დაპირდა, სამართლიანობის აღდგენის კუთხით მართლაც არაფერი თუ სადღაც ისე გამონათაბასავით 1-2 მცირე რაღაც მომენტი იყო შექმნილი, თორე რეალურად თქვა რომ ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკურ შეფასებას მიცემდა ნაციონალურ მოძრაობის მმართველობაში ყოფნას, ამასთან დაკავშირებით ორჯერ 2016 წელს, 2018 წელს პატრიოტთა ალიანსმა პარლამენტში ყოფნის დროს შეუტანა ეს კანონპროექტები, რეზოლუციის პროექტები ქართულ ოცნებას და დღეს სწორედ ის ხალხი, ვინც გვეუბნება რომ ნაციონალურ მოძრაობას ვასამართლებო, მაშინ უარი თქვეს ამაზე და თქვეს რომ კოაბიტაციის რეჟიმში იმყოფებოდნენ ნაციონალურ მოძრაობასთან. მე რაღაც ისეთი ფარსი დაგვიდგეს ეხლა იმ კომისიით, თითქოს ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ რაღაცას აკეთებდნენ და იმის შემდეგ გადაგვიდეს ისიც რომ გითხრეს აი ეხლა ვერ გავასამართლებთ ამათ და უფრო მეტიც ყოველ დღე პრეზიდენტი და ხელისუფლება იწვევდა ნაციონალურ მოძრაობას და მასთან დაკავშირებულ პარტიებს არჩევნებზე მობრძანდით, მიიღეთ მონაწილეობა, მოხვდით საკრებულოში და უფრო მეტიც, ვინც დაპატიმრებული ხართ, იმათაც გამოგიშვებთ არჩევნებში თუ მიიღებთ მონაწილეობას და ეს ხელისუფლება გვეუბნება რომ ნაციონალური მოძრაობის რაღაც რეჟიმის მართლობის ყოფნის დროის გასამართლებას აპირებს და პოლიტიკური შეფასების მიცემას. არც არაფერს არ აპირებს და არც არაფერს არ აძლევდა. არ ხდება ეს ხელისუფლებისგან ყოველდღიურად ჩვენ ვართ სიცრუეში ხელისუფლებისგან ტყუილა გვაძლევენ იმ მონაცემებს თითქოს ქვეყანა ვითარდება დადებითად და კარგად, არაფერი სიკეთისკენ არ მიდის რეალურად ჩვენ ვხედავთ და ვერც ბედნიერი ქვეყანა ვართ და ვერც კმაყოფილი, ვერც დაცული კიდე და ვერც რაიმე პერსპექტივის ქონეს არია ისე სარია მობრძანდით ის შემეხმა ის ბატონო ესე იგი რა მიგვის იცი თუ მართლა ხელისუფლების ბარო ხალხია მაშინ ჩვენ რაფერზე მივახდე ინდონემდე რომ საარჩევნო სისტემა ისე დაგვეხმება ისე ყოფილიყო სამართლიანი რომე არ შეეყალბებია არასოდეს თავო. კი ბატონო, მესმის ადმინისტრაციული რესურსი აი ანუ ბრმა აუცილებლობის მონედი ეს ხალხი მეტი არ აქვს სასწრებიაბა. მაგრამ რაც უნდა იყოს მან მართლის და სამართლიანობა იმდენი ხალხი უჭერს ჩემ ქვეყანაში აი განკარგული ხალხი ხალხს რომ მაგენი თავობა არჩევნებს ვერ მოუჭერს უგუნ დავხვეწოთ აი საარჩევნო სისტემა. რაღაც მიგდათ იყო ახლა მე პატარა ოთახიდან უნდა ვეკო მილიარდობით ხალხი პლანეტაზე. სათხა სპათი ამერიკაში იულიუსი რაღაცასთან დელაპარაკები და მე ვიცვიდა იმასა. ამ ხელა გამოგონება ტექნოლოგიურ ეპოქაში ვადა. აფრინისტი ჩაილოს საარჩევნო სისტემა იმთელი იყოს რომ მაგათაც ჩემი ხმა არ დამეკასუსმე ისაც მივეცი პარტიამ გეიმარგოს ეგ მეორე მეათე მილიონი კაცი თუ ყველას გვინდა
თქვენ მაპატიამ ვისაც ხმაიეთი ვიმან გემართება აი კაცი თქვენ გვაქვს უფერებს გვაქვს ის ხოთქეს უფერებს გვაქვს არ გვინდა ამფერი ცხოვრება რაღაცნაირად მისცე თუნდაც საარჩევნო სისტემა სხვანაირი ასაგებია ქალბატონო ვიზიარებთ თქვენს სულისკვეთებას და გეთანხმებით მარტივად არის საქმე დანით შეიძლება ადამიანმა მეორე ადამიანს ჭრილობა მიაყენოს და მეორე მხრივ შეუძლია პური დაჭრას და პური უწილადოს ადამიანებს იგივე არის ტექნოლოგიების თვალსაზრისით ტექნოლოგია სჭირდება სწორი მართებული და სამართლიანი გამოყენება და რეალურად ნამდვილად არსებობს იმის წინაპირობა რომ ჩატარდეს მიუკერძოებელი და სამართლიანი არჩევნები მაგრამ ამისთვის უნდა არსებობდეს პოლიტიკური ნება პოლიტიკური ნება პირველ რიგში ქართულ საზოგადოებაში და ქართულ ხალხში. შემდეგ ხელისუფლებაში. ხელისუფლების წყარო არის ნამდვილად ხალხი. ხალხი ირჩევს ხელისუფლებას და ახორციელებს ძალაუფლების დელეგირებას, გადაცემას. მაგრამ ხელისუფლებაში მოსული ძალები მთელი ამ წლების განმავლობაში, რომლებიც იმყოფებოდნენ საქართველოს სათავეში, არ უშვებდნენ სამართლიანი არჩევნების ჩატარებისათვის შესაბამისი პრინციპების დანერგვას. აი ჩვენ ვახსენეთ პატრიოტთა ალიანსის მაგალითი. ფაქტობრივად ჩვენსავე არხზე არ გვაქვს იმის საშუალება რომ გავუშვოთ ჩვენი პოლიტიკური პარტიის რეკლამა. ეს სასაკვირველი არის იმ არასამართლიანი გარემოს შედეგი, რომელიც არის დამკვიდრებული დღევანდელ სისტემაში. მავანი იტყვის და სამართლიანადაც შენიშნავს რომ აი ამ პირობებში რამდენად აქვს აზრი არჩევნებში მონაწილეობას. არჩევნებში მონაწილეობა არის ერთადერთი რეალური, ასე ვთქვათ, ალტერნატივა იმისთვის, რომ ხელისუფლება შეიცვალოს და სათავეში მოვიდნენ პატრიოტული ძალები. ზარია პირდაპირ ეთერში ხართ მობრძანდით. მოგესალმებით ბატონო ბექა, ბატონო გოჩა, ნიჩვისის ხეობიდან, ისტორიული ნიჩვის ხეობიდან. მე მინდა ერთ რაღაცა სამეთი საკითხი წამოვწიო. ჩვენი ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრი რატომღაც 50 საათიანი სახლების შენებლობა უნდა იქ ქართველი კაცი ამის მყიდველია, ის უნდა შემოასახლოს სხვა ტომები. გინდა ბათუმში, გინდა სხვაგან. იმის მაგერია დადიოდეს სოფლებში გლეხის გაიგოს, საიხედოს გლეხის ცხოვრებაში აღადგინოს რაღაცა ისტორიულად მეცხოველეობა მაღალ დონეზე თუ არ დავაყენეს, ერთ-ერთი მთავარი საკითხია. თელ საქართველოში ბალახს მიაქვს ყველაფერი, რატო არ შეიძლება მეცხოველეობა ამოვწიოთ, თანამედროვე ხელფასით კარი გადაუხადოთ იმ წყემს, როგორც არის საზღვარგარეთ, გინდა ავსტრიაში, გინდა შვეიცარიაში ხდება ესეთი წყემს მაღალ დონეზე აყვანილი და ქმნის დოვლას. აღარ შევწევთ მაშინ აღარ დავაწყოთ ინტელიგენტურს ვექნება ყველი ერბო ყველაფერი და გაიზრდება ახალგაზრდა ჯანიანი თაობა აი ახლა რომ ამდენი ავადმყოფობა გაჩენილი საიდან მოდის ბატონო ყველაფერი შემოგვარ ის პროდუქტები ვექნება კიდე სხვა რამეს მიხედოს იმის მაგერია რომ უნდა 50 საათიანების სახლებს ევროპა ცხოვრობს 4 საათიან სახლებს 4-5 საათული მეტი არა. რატომ უნდა რაზე ფიქრობ? ახალგაზრდა კაცი ამას რამდენი ტვინი არა. აი პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს სარხან მოურავი, რომელიც ძალიან განათლებული კაცია. ძალიან განათლებული დიპლომატი კიდე სხვა თქვენ პარტიაში. არა ეს ქოჩორბუიშკა კაცი, რომელსაც არაფერი არ გაიგება ამ ცხოვრებაში და რასაც ეთქვის ბიზნესა ივანიშვილი იმას აკეთებს. რატომ უნდა 50 საათიანი სახლები? მიხედოთ სოფლებს. დიდია საქართველო, ვერ მოივლის. გასაგებია ბატონო თქვენი პოზიცია, ვიზიარებთ რა თქმა უნდა თქვენს პათოს. მეცხოველეობის და ზოგადად სოფლის მეურნეობის განვითარება უნდა იყოს სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, ვინაიდან ძლიერი სოფელი ნიშნავს ძლიერ ქალაქს და ძლიერ ქვეყანას, განვითარებულ ეკონომიკას და შექმნილ მატერიალურ დოვლათს ხალხის ნორმალური ცივილური განვითარებისათვის, თუნდაც რომ ავიღოთ ჰოლანდიის მაგალითი დაახლოებით 100 მილიარდ ევრომდე მონაგები აქვს ჰოლანდიას სოფლის მეურნეობით ყოველწლიურად და აქედან გამომდინარე სოფლის მეურნეობის განვითარებაც დამოკიდებულია ისევ და ისევ პოლიტიკურ ნებაზე და პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთ ამოცანას სწორედ ეს საკითხი ნამდვილად წარმოადგენს. ბატონო გოჩა, თქვენ რას უპასუხებდით? მე ვფიქრობ, რომ აი ბატონი ბრძანებდა 50 საათულიან სახლებზე და
აქ ფული იშოვნება მეტი ბატონო და ამ ხელისუფლების უმთავრეს მიზნად ქცეულა ის რომ რაც მეტი იშოვონ თვითონ იმიტომ რომ მართლაც ერთ კაცი არიან დამოკიდებული და როდის იტყვის ის კაცი რომ აღარ ახარ მართლობაშიო და როდის გაუშვებს სახში მინისტრია ეს პრემიერია ვიცე-პრემიერია თუ სხვა თანამდებობაზე მყოფი არ იცის და უნდაც რომ წასვლის დროს უზრუნველყოფილი მიდიოდეს გამოსავალი ერთია მართალია გარემო არ არის თანაბარი არ არის კონკურენტული მაგრამ როგორმე უნდა ვეცადოთ უნდა გავითვალისწინოთ ყველამ რომ აი ვინც კიდე რაღაცნაირად ხელისუფლების იმ პროპაგანდის მსხვერპლად არის ქცეული რომ თურმე ქვეყანა ინგრევა თუ სხვა მიიღო ხმა იცოდეთ რომ ქვეყანა არ ინგრევა მარტო ქართული ოცნება თუ არ იქნება ხელისუფლებაში მოგვეცით ხმა ჩვენ პატრიოტულ ძალებს და როდესაც ხელისუფლება თავად უფრო მწირად იქნება წარმოდგენილი რიცხობრივად საგრებულოებში ჩვენ უფრო მეტი ვიქნებით მეტი იქნება საშუალება იმისა რომ უფრო მეტი სიკეთე გაკეთდეს თქვენთვის უფრო მეტი ძალა გვექნება რომ საპარლამენტო არჩევნებზეც ხელისუფლება უმცირესობაში დავტოვოთ და ქვეყნის მართვა ასე ერთპიროვნულად ხედავთ რომ ჩიხში შემყვანია ამ ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის და როდესაც მართლობა უფრო დემოკრატიული იქნება ქვეყანაში როცა ხელისუფლების შეცვლა შესაძლებელი იქნება არჩევნების გზით ეს ქვეყნის უკვე წინსვლისთვის წინ გული ნაბიჯი იქნება და ამის საშუალებას თქვენ უნდა იძლეოდეთ პირველ რიგში მართალია ხელისუფლება აყალბებს არჩევნებს აყალბებს 100,000 200,000 300,000 ხმით მაგრამ თუ მასობრივად თქვენ მოხვალთ არჩევნებზე მოგცემთ ხმას ხომ ვერ გააყალბებს მილიონ ნახევარ ხმას ხომ ვერ გააყალბებს ხელისუფლება ამიტომ არ უნდა მივცეთ გააყალბების საშუალება მასიურად უნდა მოხვიდეთ ესე უფრო ინტენსიურად არჩევნებზე, ფაქტობრივად ყველა გამოვცხადეთ არჩევნებზე, როცა ყველანი მოვდივართ არჩევნებზე და გამოვხატავთ ჩვენებას, ნაკლები რესურსი აქვს უკვე ხელისუფლებას გაყალბების და აი ეს ნაკლები რესურსი რეალობაში ჩვენ ვხედავთ რომ ხელისუფლებას არავითარი იმის არა აქვს თქვათ ის რეიტინგი რომ ის დამოუკიდებლად მოდიოდეს ქვეყნის მართვაში. არა აქვს, დაკარგული აქვს მაგის რეიტინგი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ბევრია გაჭირვებული, ამ ქვეყანას ბევრი თვლის რომ არ ჭირდება ესეთი იზოლირება, ამ ქვეყანას ჭირდება მიღწეული მიჯნებიდან უფრო მეტ მიჯნაზე გადასვლა და არა მიღწეული მიჯნის დაკარგვა და არც თავისუფლების დაკარგვა ჭირდება. ბევრი ხვდება ალბათ იმას, რომ არავინ არ გვახვევს თავს, გინდა თუ არა რომ ჩვენი ღირებულებები დავკარგოთ, ჩვენი ტრადიციები დავკარგოთ და შეგვიძლია რომ ეს საქმე ისე გაკეთდეს, ჩვენი ტრადიცია შევინარჩუნოთ, ჩვენი ღირებულებები შევინარჩუნოთ და ამავდროულად უფრო წინ წავწიოთ ჩვენი ქვეყნის საქმე, ჩვენ მომავალ თაობასაც მეტი პერსპექტივა მივცეთ კიდე და უფრო განვითარებული ქვეყანა ვიყოთ და ამ ქვეყანაში ადამიანი უფრო თავისუფალი იყოს, მართლა უფრო ლაღი იყოს. მადლობას მოგახსენებთ პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო ჩვენი გადაცემისთვის თვალის მიდევნებაში მომავალ შეხვედრამდე.